მოკლედ იმის გათვალისწინებით, რომ ამ ტიპის საჯარო გამოსვლები ნამდვილად არ არის ჩემი სტიქია, ერთი ორად მშურს უმრავლესობა თქვენგან ის, ვინც ახლა დარბაზში ხართ, იმიტომ რომ აღშეუშინდით წვიმას, ჭექა-ქოხილს მოხვედით, რომ მოისმინოთ რაღაცა ახალი საინტერესო იდეები, მოსაზრებები, გამოცდილება. Da mi aukt kavara es kantimuli da zanu kherkhulad gtsna tas, mara ert-ert-i stimuli ris gamots akande movedi da ai am proektshi var, aris ustat egro mogiqvat chem gamotsleblis shesakheb, sheileba bevri tkvengan istvis es natsnobi iqos, razats akvisaubreb, mara imatvis istvisats es akhalia ai am ამბების მოსმენის შემდეგ თუ კი ოდნავ რამე შეიცვლება და შეიცვლება ისე როგორც ჩემს ცხოვრებაში შეიცვალა ერთხელ, როდესაც სრულიად უმნიშვნელო საგნებმა ჩემს ირგვლივ რაღაც ახალი მნიშვნელობა შეიძინა და უცებ ხვდები რომ მოხდა ის რამაც რაღაც შენ ცხოვრების დარჩენილ საკმაოდ დიდ პერიოდში რაღაცები განსაზღვრა, აი ეს არის სტიმული და თუ კი ამ შეხვედრის მერე რამდენიმე თქვენგან მაინც ამ თვალით შეხედავს იმ გარემოს, სადაც ცხოვრობთ, ჩავთვალოთ, რომ ის ტანჯვაწამება, რაც ორგანიზატორებთან ერთად გავიარე ამ შეხვედრისთვის მოსამზადებლად, გამართლებულია. ზუსტად აი ეს არის მთავარი მესიჯი, ასე ვთქვათ, ჩემი გამოსვლის. ეხლა ცოტა პრეტენზიული თემა არის ისტორია ქალაქში, უბრალოდ ელემენტარული რაღაც, როგორ ამოტივტივდება უეცრად შენს პირად სივრცეში რაღაც ახალი საინტერესო, რომელიც შენს გცვლის და მერე აქვს პოტენციალი, რომ სხვების ცხოვრებაში რაღაცა შეცვალოს. ამიტომ ზუსტად უნდა დავიწყო ცოტა შორიდან, რომ კარგად გამოჩნდეს, საიდან მოდის ეს ყველაფერი ჩემს მაგალითზე და ეს ყველაფერი იწყება, ასე ვთქვათ, 90-იანი წლების ბოლოდან, ასე ვთქვათ, ბნელი 90-იანებიდან ქალაქ ქუთაისში, სადაც მე 11 კლასამდე სწავლობდი და ცხოვრობდი და ახლა ვაკვირდები, მთელი ჩემი გარემო გაჯერებული იყო აი ამ საბჭოთა სიმბოლოებით, იქნებოდა წიგნები, პრესა, მამაც ხშირად რატომღაც ასაკის მიუხედავად გვესაუბრებოდა ამ თემებზე და უკვე მე-6, მე-7 კლასში, როცა რუსულის მეტნაკლებად გამართულად წაკითხვა შეგვეძლო მას და ჩემს მას, დავიწყეთ რუსული წიგნების თვალიერება ჩვენი წიგნის კარადებში და წავაწყეთ ამ წიგს, რომელიც ქართულად ესე ჟღერს: ფარი საიმედო, მახვილი ბასრი, ქართველი ჩეკისტების გმირული ბრძოლა 60 წლის განმავლობაში, დაახლოებით ასეთი. და თავისთავად იმის გამო, რომ ვიცოდით რაღაცები, რა არის ჩეკა, ჩეკისტი, ეს კითხვები აღარ გაჩენილა, მაგრამ ბიდადაც არ მოგვიკლავს თავი, რომ ამხელა რუსული ტექსტები გვეკითხა და ძირითადად ფოტოებს ვათვალიერებით და თავისთავად მამასგან გამომდინარე ვიცოდით, რომ რატო შეიძლება აღმოჩენილი იყო ეს წიგნი ჩვენს სახლში, იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა როგორც წოდებული GPI-ში, პოლიტექნიკურ ინსტიტუტში ქუთაისში მეტალურგიის კათედრაში, ეს იყო ესეთ სტრატეგიული დარგი, რომელსაც მუდმივად უშრობის ორგანოების ზედამხედველობდნენ, ინსტიტუტის ხელმძღვანელი სულ საიმედო კადრი იყო და ალბათ ამიტომაც გავრცელდა ეს საიუბილეო გამოცემა ამ წრეებში. მოკლედ ეს ასე ვთქვათ ფონური სახის ინფორმაცია, მაგრამ აი რაც განსაზღვრელი აღმოჩნდა ჩემს მომდენო საქმიანობაში იყო ეს ერთი ფოტო ამ წიგში. როგორც ხედავთ, ეს არის ფოტო ძალიან მარტივი წარწერით, შენობა, რომელშიც პირველ წლებში განთავსებული იყო საქართველოს ჩეკა. ჩეკა ვინც არ იცის, ეს არის 20-იანი წლების განმავლობაში საბჭოთა კავშირში არსებული უშრობის სტრუქტურა, რომელსაც ჰქონდა ას მონსტრის სახის ერთდროულად საგამოძიებო, ასე თქვა, სადამსჯელო სასამართლო ფუნქციებით აღჭურვილი სრული კატასტროფა. და აი დარწმუნებით შემიძლია ვკითხრათ, რამდენი წელი არის მის მერე გასული. დღესაც მახსოვს ის შეგრძნება, როცა ეს პირველად ფოტო ნახეთ, რასნაირად მყუდროების შეგრძნება სტოვებთ. აი თუ დააკვირდებით, აი ეს მანქანები ძველი ქუჩაში ფეხთმოსიარულე ჩრდილები, იმ წუთას გაჩნდა რასნაირი კითხვა, რომ ნეტა სად არის, ეხლა როგორ არის. იმის მერე კაი ბევრი წელი გავიდა, აქ უკვე უნივერსიტეტში სწავლობდი, მას თბილისში ნამყოფიც არ ვიყავი საერთოდ, როცა ეს პირველი ფოტო ნახე. Da uke მე-4 კურსიდან, როცა დავიწყე სტატიებზე მუშაობა არქივებში, სიარული ამ 20-იანი წლების ისტორიებზე მუშაობა და დამჭირდა ეს წიგნი და ხელახლა ჩავხედე, მივხვდი რომ აი აქა ვარ და ეგებ ნახო, მაგრამ როგორია ხა ეძებო მთელ ქალაქში სახლი, რომლის მისამართი არსად არ არის. თან ბლანკებზე არსად არ წერია მისამართი. მოგონებებზე, სადაც წერენ რა ხდებოდა, რა საშინელები ხდებოდა ამ სახლში, არ ახსენებენ მისამართს, იმიტომ რომ ყველა ვინც ამას წერდა მაშინ 20-იანი წლებში ფიქრობდა, რომ ყველა მისედაც იცის, სად არის ეს მისამართი. არადა დღეს წარმოდგენა არა გვაქვს.
და უბრალოდ მეხსიერებაში ამოტივტივ და ერთ-ერთი დოკუმენტ, რომელიც თვეების განმავლობაში მე ვეძებდა და ვერ ვიპოვე, სადაც ეწერა, რომ ტროცკის ქუჩაზე უნდა ყოფილიყო განთავსებული. მერე დიდი ძიების შედეგად დავადგინეთ, რომ ეს ტროცკის ქუჩა არის ყოფილი პეტრე დიდის ქუჩა, შემდგომში ძერჟინსკის ქუჩა, ახლა არის ინგოროყვას ქუჩა და ერთ დღესაც ყოველგვარი მომზადების გარეშე უბრალოდ ისე გავისეერნე ამ ქუჩაზე და უკვე ბოლოში რომ მივდივარ და ფიქრობ, რომ საერთ აღარ არსებობს ეს სახლი, აი როგორც მაგნიტი ისე წავიდა მზერა აი ამ დეტალზე, რომელიც ამოტივტივდა ზუსტად იმ ფოტოდან. და ეს იყო ზუსტად პირველი სიგნალი, ეს პირველი აღმოჩენის სიხარული, რომ 1000ჯერ ჩამევლია მანამდე ამ სახლთან ფოტოს გადამიღია. უბრალოდ ვერასოდეს ვერ ვაფიქსირებდი აი ამის მნიშვნელობას, რა იყო ამ ფასადის მიღმა. ამავე პერიოდში შეიქმნა ზუსტად ჩვენი ორგანიზაცია, საფშეს წასვლის კვლევის ლაბორატორია, რომელსაც შეუერთდი და ეს პირველ პროექტში ეს კითხვა დასვა, რომ სად არის ის სახლები, სადაც ის ხალხი ცხოვრობდა, ვინც უგზო-უკვლოდ გაქრა ამ რეპრესიების განმავლობაში, სად არის ეს სახლები, სადაც ის ხალხი ცხოვრობდა, ვინც ამას აკეთებდა, ან სად მიმდინარეობდა მთელი ეს პროცესი. მოდი შევხედოთ რუკაზე, იქნებ რამეს გვეუბნება. ამის გამო მე უკვე ამ სახლშიც მოგვიწია მისვლა, ამასობაში მისამართიც დავადასტურეთ, დავადგინეთ, რომ ეს ნამდვილად ეს სახლი არის. და აი მიუსწარით უკვე უკანასკნელ ზეპირ მეხსიერებას ამასთან დაკავშირებით. და ეს იყო ასნაირი 20-21 წლის ბიჭისთვის იყო ესეთი დიდი ამაღლებული შეგრძნება, რომ აი რაღაცა ისტორიის მონაკვეთი გაცოცხლა შენ თვალში. დაახლოებით ანალოგიური ესენი წამოვიდა შემდგომ ერთგვარი კონკურენტი დაწესებულების შემთხვევაში, როგორც იყო ამიერკავკასიის შეკა, ვიცოდით, რომ ეს მაჩაბლის ქუჩაზე იყო, მაგრამ 20-მდე სახლი, აბა რომელი. და სრულიად შემთხვევით აი ეს დოკუმენტი ნახე არქივში, სადაც წერია მისამართი, ნომერი 15, დაღამებული იყო, როცა გამოვედნა მაშინ გავქანდი მაჩაბლის ქუჩაზე, შიგნით ეზოშით ნამყოფი არ ვიყავი მანამდე, არც არ გამჩენია სრული შემეხედა და უკვე ბნელოდა და რო შევედი, აი რო წარმოიდგინოთ, როგორც რაღაც სიგნალები რომ მოდის უსულო საგნებიდან, ის რაც წამეკითხა აქამდე დოკუმენტებში, მოგონებებში, უკვე აი წამოვიდა როგორც ცოცხალი რაღაცნაირი სურათები. აი მაშინ მივხვდი, რომ რატო ახსენებენ აი ამ ცალფა კორიდორის საკნებს, ანუ ეს პირველი ნახევარსარდაფი, სადაც საერთო საკნები იყო. აი თუკი ჩვენ ბოლო წიგნს ნახავთ, რომელიც რეპრესირებულ ქალებზე არის, რატომ ანუ სადაც ახსენებენ შადრევანს, სადაც რომელიც ეზოშვაგულში იყო და არის ეგეთ ქალი ქეთოხუციშვილი, რომელიც 1924 წლის აჯანყების დროს იჯდა ერთ-ერთ საკანში და შემდეგ მოგონებებში წერს ეს კომენდანტები როგორ ისუფთავებდნენ სისხლით მოსვლილ ტანისამოს, როდესაც დახვრეტიდან დავრუნდნენ. აი ის რაც დაუჯერებელი ჩანს და გონია რომ აჭარბებენ, ეს ცოტა გაბუქებულია გამოგონილი, აი პირველ ჯერზე როდესაც შედიხარ და ხელით ეხები, გრძნობ რომ ეს რეალობაა და არავის არ ჭირდება ამ ყველაფრის გამოგონება, გადაჭარბება და რაღაც შენ თვითონ გრძნობ მედიუმად რომ მიიღე ეს გზავნილი და შენ შეგიძლია უკვე სხვებსაც უთხრა ამის შესახებ. იგივე ტიპის ცოტა უფრო სასაცილო ისტორია არის აქვე ახლომახლო მდებარე სახლთან, ეს პლეხანოვის ნომერი 79. თუკი გაივლით ნახავთ, რომ ეს დღეს არ გამოიყურება ესე, უბრალოდ აი ხდება ხოლმე 1000ჯერ გაგივლიათ ერთ ადგილას და უცებ რაღაცა ახალს პოულობთ. ისე იყო, რომ რაღაც ფერმა მიიქცია ყურადღება, გადავიღე ეს ფოტო, დამამახსოვრდა ნომერი, რომელიც ძალიან დიდათი იყო მაშინ ფასადზე 79 და რაღაც პოეტურ ხასიათს რო დადგები კაცი, ფიქრებ ბიტუმეთეს ამ ტიპის ისტორიებზე რომ მუშაობ, ძალიან მაგარი სახლია, ლამაზია, მაგრამ კაცს მარიცის რა იყო ამის ფასადის იქეთ როდესმე ოდესღაც. და ერთი კვირის მერე ზუსტად შემთხვევით ნახულო ბლანკს წითელი ვარსკვლავით აბრევიატურა სმერში, მისამართი პლეხანოვე 79 სმერში, ქართულად თარგმნოთ არის სიკვდილი ჯაშუშებს. და სულ რამდენიმე კვირის წინ, როდესაც ვიყავი ამის მეზობელ სახლში, ვიპოვე ქალი, რომელიც ერთადერთი უკვე მთელი სახლიდან, რომელიც იმ პერიოდში ცხოვრობდა გვერდით სახლში, როცა ეს დაწესებულება მოქმედებდა და ჩავწერე ინტერვიუ, გაიხსენა, რომ სამხედროები იყვნენ, მანქანები შედიოდნენ, გამოდიოდნენ, დარაჯები იდგნენ ქუჩაში, ერთხელ მათი ქათამი გადაფრინდა ამათ ეზოში და ბიზა დიდი ყოყმანის მერე გავიდა სათხოვნელად და იმათაც სამხედრო წესით დააპატიმრეს ქათამი და გადასცეს. ოღონ ჩანაწერი რომ ნახოთ, არის კედელი გადაღებული ცარიელი და ისმის ამ ქალის ხმა, თავი მოიკლა,
მისი სახე არ უნდა რომ გამოჩენილიყო, დღემდე სახელს და გვარიც არ ვიცი ამ ქალის. და ეს არის უკვე ის მომენტი, როდესაც გრძნობ, რომ რა გამოიარა იმ ადამიანებმა და უკვე ეს შენი გამოცდილებაც ხდება რაღაცნაირად. Da, როცა ეს პირველ ჯერზე ხდება ყოველთვის, ეს მე როდესაც ფიქრობ შენ თვითონ, რომ რას ნიშნავს ეს პირადად შენთვის, უცებ შეიძლება დაასკვნო, რომ ესაც ცოტა ძალიან ეგოისტური რაღაცა არის, რომ შენთვის რაღაცნაირად ეს ერთგვარი შეუსრულებელი ოცნების განხორციელების ცდელობა არის, რომ დროში გადაინაცვლო, დროის მანქანად გექცევა უკვე ის გარემო, სადაც შენ არსებობ. Da ყოველ ჯერზე ახალი სიგნალები ირთვება შენ სირგულივ და გადაყავხარ რაღაც დროის კონკრეტულ მონაკვეთში და შენ უკვე ახალ გამოცდილებას იღებ რაღაცნაირად და ამის შემდეგ უკვე ადვილად შეგიძლია გაუგო იმ ადამიანებს, რომლებიც იმ სივრცესა და დროში არსებობდნენ და რაღაცებს აკეთებდნენ. პირველ რიგში ამიტომ ამბობ, რომ ეს ეგოისტური რაღაც ნარკომანიასაც ემსგავსება, რომ ყოველ ჯერზე კიდე ახალი და ახალი გზნობა გინდა გამოსცადო და მე გეზარება უკვე ამაზე სხვებს ესაუბრო, როცა ცდილობ კიდევაც რომ ესაუბრო ამაზე და მოუყვა, იცი რა მაგარია, ეს ნახე, ხდები რომ ცოტა როგორც გიშს ისე გიყურებენ, ეხლა მაგალითად თუ კი ამ სახთან გაივლით, სანამ არის ამის შანსი, აი ხელმარცხნივ კარს რო ხედავთ, იქ მინის ფანჯერა თუ არის ღია, უბრალოდ შეისუნთქეთ როგორი სუნი დგას აი ამ დერეფანში. ერთი ორჯერა დარაჯმა მომისწრო, როცა ამას ვაკეთებ და ნახოთ, ვიცი რომ ფიქრობს რომ გიჟი ვარ. უბრალოდ ეს არის ის რაც, ანუ ერთადერთი რაღაც, რითაც დღეს შეგიძლია ეს დროის ამხელა ჩარჩო გაარღვიო და შენი გამოცდილება შეიძინო აი იმ მოვლენებთან დაკავშირებით. და რას გაძლევს? აი ამ ეგოისტური, ასე ვთქვათ, ეტაპების გადალახვის შემდეგ ამას მოაქვს უკვე დიდი პასუხისგებლობა, ოღონდ ესეც რაღაცნაირი თვითკმაყოფილების გზნობასაც გაძლევს, რომ შენ ხვდები, რომ რაღაცნაირად გამოდიხარ მედიუმი იმ ეპოქას შორის, რომელიც ყველა მიივიწყა და ჩვენ თანამედროვეობას შორის, იმიტომ რომ გესმის კარგად რა აწუხებდა იმ ხალხს. ხშირად აწყდები რაღაცნაირ გზავნილებს, აი როგორც განწირული ადამიანი ბოთლში ჩადებს ხოლმე წერილს და სხვაში გადააგდებს, ეგ მიპოვოს. დღეს როცა ამ დოკუმენტების ტომებს ფურცლავ, აი ნამდვილად გეუბნებით, რომ არის მომენტები, როცა პოულობ აი ამ ბოთლში ჩადებულ გზავნილებს, იცი სად არის ამისი ადრესატი, მაგრამ აი რა უნდა გააკეთო მერე, აი ეს კითხვა შემოწ, ან ვის რაში სჭირდება. აი ფიქრობთ კიდევაც ხოლმე იგივე ჩეკას სახლზე, რომ ჩვენ ტურში ჩავსვით, ხალხის დაყავდა ეს ხალხი, ვინც იქ ცხოვრობს, ცოტა მტრულად გვიყურებდა, იმიტომ რომ დღემდე ოცნებობენ, რომ ვინმე მიყიდოს და ანგრიონ, ახალი ბინა აშენონ და ახალი სახლი მისცეს ამ ვინც იქ ცხოვრობს, მაგრამ ჩვენთვის ეს არის ბოლო მტკიცებულება, რომელიც თუ კი გაქრება და ყოველ ჯერზე როცა რუსთაველზე გავილი ხოლმე, მაინც ერა იქით კარპის დგას თუ არ დგას ეს სახლი, იმიტომ რომ ეს რო დაინგრეს ხუთ წელიწად შეიძლება ვიღაცამ დასვას კითხა, რომ ეს ნამდვილად ხდებოდა თუ არ ხდებოდა და ამის პასუხის გაცემის საშუალება არ გვექნება. აი ბოლო ჯერზე როცა იქ ჯგუფი მივიყვანეთ და ეს სარდაფის ნაწილში შევედით, სადაც მანამდე არ შევსრულეთ, იმიტომ რომ დაკეტილი იყო, ნახეთ კედელზე ამოკაწრული სახელები და გვარები იმ ადამიანების, ვინც 27 წელს, 29 წელს იქ ისხდნენ. და მე მოდის აი ეს სურვილი, რომ ეგე ვიპოვო იმისი შთამომავალი და უთხრა, რომ აი ბაბუა შენის ან მამა შენის ბოლო შეტყობინება აი იქ არის კედელზე და შეიძლება ეს მისთვის მნიშვნელოვანი იყოს. ასევე თქვათ, ძალიან გიხარია, როდესაც აი წლების თუ არა თვეების განმავლობაში უყურება აი ამ ფოტოს ეს წარმოსადეგი ხალხი, სადაც ზის ერთად. დღეს ამათი შთამომავლების უმრავლესობა შეიძლება არ ციცოდნენ რატო არიან იქ, რას აკეთებდნენ და აი შენ დღეების განმავლობაში ათვალიერებ ერთ ფოტოს, მეორე ფოტოს და უცებ გიხარია, რომ აი ეს მესამე რიგში რო ულვაშა კაცი ზის, ის ივანე გომართელი არის, აი ეს პირველ რიგში დიომიდე თოფურიძე. და აი ეს არის ზუსტად ის ერთადერთი რაღაცა, რაც ისტორიკოსისთვის შეიძლება მომგებიანი იყოს, როცა ამ სფეროში მუშაობს, რომ რაღაც აღმოჩენის სიხარული, რომელიც არის სტიმული ერთადერთი ამ საქმეში და ამავე დროს არის ზუსტად ის პასუხისმგებლობა, რაზეც ვლაპარაკობდით, რომ გვინდა თუ არა რომ შევინარჩუნოთ ეს მეხსიერება.
რას გვაძლევს იმის ცოდნა, რომ ცხოვრობთ აი ამ ტრაგედიებით გაჯერებულ გარემოში, რომელიც ნამდვილად მოხდა. აი ერთ-ერთი ადამიანი, ვისაც საფუძვლიან პრეტენზია აქვს, რომ ჩვენ საზოგადოებას წარმოადგენდეს ცერემონიალური სახით, მაინც ამბობს, რომ ის ხალხი მოკვდა, შვილებიც მოკვდებიან, ეს ტკივილიც გაივლის და სხვა თვალით შევხედოთ იმ ამბებს, მაგრამ მე მაგალითად კითხვა მიჩნდება, რომ მაშინ კი ეგრე არის, აი მცხეთის ქუჩაზე ხა ვინ ცხოვრობს, აი ამ ბინაში ყოველდილით გამოდის და ხედავს ზუსტად იმავე ხედს ამ აივანიდან და ეს არაფერს არ ეუბნება, მაგრამ ჩვენ რა უნდა ვთქვათ, რა უნდა ვუთხრათ იმ 11-12 წლის ბიჭს, რომელმაც 1938 წელს გაიგო, რომ მეზობელი ვანო ცაგარელი ღამე წაიყვანეს, ერთ დღეში მოადგნენ მეუღლეს და ბინიდან გამოაგდეს, ის ორი ნათესავი ახლობელი მივიდა, რომ ნივთების წაღებაში მოეხმარნენ და ეს 11 წლის ბავშვი ფოტოაპარატით დადგა ფარდის უკან და სამი ფოტო გადაიღო. მე აჩუქა 10-12 წლის მერე ამ ოჯახს. და ეს ფოტო დღეს არსებობს. ეს რეალობის ნაგლეჯი ჩვენამდე მოვიდა და ეს მოვიდა ზუსტად იმ გზავნილის სახით, რომ ეს უნდა შეინახოს და რაღაცა უნდა გვითხრას. და ახლა ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, ნებისმიერ თქვენგანი დაფიქრდეს, რომ ღირდა, რომ მას ეს გაეკეთებინა და თუ კი ღირდა, ჩვენ რას გვეუბნება დღეს ეს, რომ ეს ფოტო არსებობს და ეს წამი არის დაფიქსირებული. აი ეს არის ის, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ გითხრათ, გაგიზიაროთ და რაც რამაც მაიძულა, რომ აი ამ უხერხულობაში მდგარიყავე დაახლოებით 20 წუთი. დიდი მადლობა.